ოპერატორში მუშაობას განაგრძობს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი ცხრაზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ფიზიკური დაპირისპირება წინასაარჩევნო შეხვედრაზე ვინ მონაწილეობდა ინციდენტში მეცხრე არხმა პროვოკატორების ათკაციან ჯგუფში სამტრედის საკრებულოს დეპუტატი და დავით კეზერაშვილის დაცვის ყოფილი წევრი ამოიცნო. დიდი პრივატიზაცია, ბანო მერაბიშვილი დაუფარავად დაცხადებს, რომ ერთწოდებული წარმატებული მართვის შემდეგ სახელმწიფო კინიბზას და მსხვილ ენერგო ობიექტებს შეელევა. ჩვენი ამოცანა იქნება ბევრი ახალი ბიზნესების შექმნა და შემდეგ მათი პრივატიზაცია, განსაკუთრებით იმისათვის, რომ ამ ფულით, ამ შემოსავლით კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ. ისტორია და რეალობა, რა კავშირი აქვს რუსულ არტილერიას ბარატის ტაძართან? პრეზიდენტის ეული ინტერპრეტაცია და ისტორიკოსების შეფასება რამდენიმე წუთში. თურქებს უკავშირდება და თურქების შემოსევას უკავშირდება არავითარი რუსული არტილერია და არც რუსულ-თურქული ბრძოლები იქ არ ყოფილა. ეთერში ახალი ცხრაზე ვინ მონაწილეობს ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრების ჩაშლაში, ვინ არიან ის პირები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა რეგიონში კოალიციის ლიდერების შეხვედრებზე მომხდარ ინციდენტებში. მერეთი, კარალეთი, ასევე ათეულობით დაპირისპირება და ათეულობით სოფელი თუ დასახლება. პოლიციელები, საკრებულოს თანამშრომლები, სპორტსმენები, ყოფილი პატიმრები, ყველა რგოლი ჩართულია ინციდენტის მონაწილეთა უმეტესობა კი იდენტიფიცირებული. ამოცნობილია ბოლო ხმაურიანი შეხვლა შემოხლის აქტიური მონაწილეც. სამტრედიაში ტახი ჭალაძის საარჩევნო შეხვედრაზე მომხდარ ფიზიკური დაპირისპირებისას მეცხრე არხის სამტრედიის ბიუროს ადგილობრივ საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის და თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის დაცვის თანამშრომლის იდენტიფიცირება შეძლო. მე მოგიწევ დუბინკა თავში. მიხეილ ნიკოლეიშვილი, გომის მაჟორიტარი დეპუტატი. აქ ნაციონალები ყოველთვის არიან. მამუკა ნიკოლეიშვილი, სოფელ გომის გამგებელი. შალვა შაკო გოგოტიშვილი, კრიმინალური ავტორიტეტის აზო გოგოტიშვილის შვილი. ამ ადამიანების მონაწილეობით ფიზიკური დაპირისპირების ეს კადრები სოფელ გომში ამომრჩეველთან ტახი კალაძის შეხვედრის დროსაა გადაღებული. დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრაზე მაშინ მივიდა, როცა კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატი ამომრჩეველ საკუთარი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებს აცნობდა. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს სამტრედიის საკრებულოს გომის მაჟორიტარი დეპუტატი მიხეილ ნიკოლეიშვილი ხელმძღვანელობდა. როგორც თვითონ ამბობს, სიმშვიდის დასაცავად ქართული ოცნების შეხვედრაზე მისულ დეპუტატს სამტრედიაში საკუთარი ბიზნეს ინტერესები შეახსენეს. როცა ვიბრძოდი ოსეთში და ცხინვალში, ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობიდან გამომდინარე, ჩემი პატრიოტული ქვეყნის სიყვარული და გამომდინარე, მაშინ ის სამტრედიაში ტოტალიზატორებს, ბენზონ კალონკებს, აფთიაქებს და ასე შემდეგ ბევრ რაღაცებს ხსნიდა სამტრედიაში. გომში ოცნების შეხვედრაზე, როგორც თავად დეპუტატი ამბობს, მის შვილთან და ვინმე ოთიკოსთან ერთად მივიდა. კადრებში ასევე კარგად ჩანს სამტრედიაში გარდაცვლილი კრიმინალური ავტორიტეტის აზო გოგოტიშვილის შვილი, შალვა შაკო გოგოტიშვილი, რომელიც წლების განმავლობაში ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის დაცვის წევრი იყო. იგი აქტიურად არის ჩაბმული წინასაარჩევნო კამპანიაში და შეხვედრებს სამტრედიაში ახალგაზრდებთან სისტემატიურად მართავს, თუმცა რა სტატუსით ეს უცნობია.
კახიკალაძის წინააღმდეგ მოსალოდნელ პროვოკაციებზე ქართულ ოცნებაში რამდენიმე დღეა საუბრობენ. ბოლო დღეებში სამტრედიაში ხედავენ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრს ლადო ვარძელაშვილს. კახიკალაძის პრესსამსახურის ხელმძღვანელი საკუთარი ფეისბუქის გვერდზე საუბრობს იმაზეც, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი გიორგი უდესიანთან ერთად 120-კაციანი შემადგენლობით სამტრედიაში დარჩენას 1 ოქტომბრამდე აპირებს. საინფორმაციო ფლაერები უკვე დარიგებულია, გამოკრულია პლაკატების აღამოსტი რუსთავის ქუჩებში. საინფორმაციო ტიპის მსვლელობაც დაიმართა. კოალიცია ქართული ოცნება რუსთავში ხვალინდელი მასშტაბური აქციისთვის ემზადება. კოალიცია ქალაქის თვითმმართველობას მიმართავს და მშვიდობიანი დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფას და სატრანსპორტო მოძრაობის დარეგულირებას ხოს. მანიფესტაციამდე ერთი დღით ადრე ქალაქის მერია განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში მითითებულია, რომ რუსთავის მერია შარტავას მოედანზე დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით კანონით დაწესებულ ვალდებულებებს შეასრულებს. შარტავას მოედანზე ხვალ ქართული ოცნების აქცია გამართება. რუსთავის მერიას ხვალინდელი დღისთვის კულტურული ღონისძიებების გადადება მოუწევს. ადგილობრივმა თვითმმართველობამ კოალიციის პირველივე მოთხოვნას, რომ აქცია ჟიული შარტავას მოედანზე ჩაეტარებინათ, უარი სწორედ კულტურული ღონისძიებების მოტივით უთხრა. დღეს მერია განცხადებას ავრცელებს, სადაც საუბარია, რომ თვითმმართველობა კანონით დაკისრებულ მოვალეობას შეასრულებს და აქციას არასანქცირებულად არ ჩათვლის. ჩვენი ბოლო რეკომენდაცია იყო თავისუფლების მეგობრობის მოედანი, ეს არის მეგობრობის პირველსა და ორს შორის არსებული ტერიტორია. შეგახსენებთ, რომ ეს ტერიტორია თვითონ კოალიციამ თავის პირველ წერილში მოითხოვა. ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრები ხვალინდელ აქციაზე მოსაწვე ფლაერებს რუსთავის ქუჩებში დღეს დილიდან არიგებენ. ეგ დავდივართ ახალგაზრდების ჯგუფი, ქართული ოცნების მხარდამჭერი ჯგუფი, ვარიგებთ გაზეთებს და ვახდენთ მოსახლეობის ინფორმირებას. ეს მოქალაქეები ხვალ საინიციატივო ჯგუფს წარმოადგენენ და ისინი საორგანიზაციო საკითხებში საკუთარი სურვილით ჩაერთვებიან. რეგისტრაცია უკვე 127 ადამიანმა გაიარა. ილის 8 საათიდან არიან მზადყოფნაში, მთლიანად შარტავას მოედანზე გააკეთონ ცოცხალი ჯაჭვი და დაიცვან წესრიგი. ჯიული შარტავას მოედანზე აქციისთვის საჭირო აპარატურისა და სცენის მონტაჟი ხვალ დილიდან დაიწყება. ბევრი სტუმარი აპირებს ჩამოსვლას თბილისიდან, ვიცი, და სხვადასხვა რაიონებიდანაც, ქვემო ქართლის რაიონებიდანაც აპირებენ ჩვენი შტაბის აქტივისტები ჩამოსვლას ამ შეხვედრაზე. ამიტომაც მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი ეს ორგანიზებულია, ეკრანი უნდა დადგეს ასევე დიდი. რუსთავში საღამოს 7 საათზე ქართული ოცნების რიგით მე-6 აქცია გაიმართება. იყენებს თუ არა პარლამენტის თავმჯდომარე წინასაარჩევნო კამპანიისთვის ადმინისტრაციულ რესურსს? დავით ბართაძე დღეს ვერტმფრენით დედოფლის წყაროს ეწვია. მისი ვერტმფრენი სპორტულ მოედანზე დაჯდა, სადაც პარლამენტის თავმჯდომარეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ნაციონალური მოძრაობის დედოფლის წყაროს მაჟორიტარობის კანდიდატი სპორტსმენი ზაზა კედელაშვილი დახვდნენ. ბართაძე აცხადებს, რომ რეგიონის პარლამენტის თავმჯდომარის რანში არ წვევია, თუმცა აღსანიშნავია, რომ დედოფლის წყაროში მის ვოიერს პარლამენტის ფოტოგრაფი იღებდა. ერთად მივალენ პატრიოტ თავის რაიონზე შეყვარებული. მე დღეს არ ვარ აქ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მე დღეს წარმოადგენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ამიტომ ბუნებრივია ჩემი დღევანდელი გადაადგილების თელ ლოჯისტიკას უზრუნველყოფს პარტია და არა პარლამენტი. ამაში შედის ვერტფრენიც, ამაში შედის ყველაფერი განარჩენი. რაც შეეხება პარლამენტის ფოტოგრაფს, სახელმწიფო მოხელეს ეგზალება პარტიულ საქმიანობაში მონაწილეობა სამუშაო საათებში. მე კარგად ვიცი დედოფლის წყაროს პრობლემები. მე ჩავერთვები დღეიდან დედოფლის წყაროს პრობლემებში და ყველა იმ სიკეთეს, რაც ჩვენ ქვეყანაში არის, მომიტან დედოფლის წყაროს და მე 4 წლის განმავლობაში ვეცდები თუ რა თქმა უნდა ხალხი ნდობას გამოიცხადებს. ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეა ბეთონი. სხული სახელმწიფო საწარმოების მიმართ ჩამოყალიბებულ სტრატეგიაზე ხელისუფლება უკვე ღიად საუბრობს. მთავრობის დღემდე საიდუმლო გეგმის დასახმაურებლად ახალი პრემიერი წინამორბედთან შედარებით გაცილებით თამამი აღმოჩნდა. ვანო მერაბიშვილი დაუფარავად აცხადებს, რომ ერთწოდებული წარმატებული მართვის შემდეგ სახელმწიფო რკინიგზას, ელექტროსისტემას, გაზისა და ნავთობის კორპორაციას, ენერგეტიკის კომერციულ ოპერატორსა და თელასის 25%-იან წელს შეელევა. საწარმოების დასაყიდად თემა უკვე მომზადებულია და მას ნიკა დილაური საპარტნიერო ფონდი განახორციელებს. პროცემელი რჩება ერთადერთი კითხვა, როდის მოხდება მსხვილი ობიექტების განსახელმწიფოებრიობა. მეტი სახალხო სარგებელისთვის მთავრობას სახელმწიფო საწარმოების გაყიდვიდან მოძიებული ასეულობით მილიონები სჭირდება. ახალი ბიზნეს იდეების განვითარების პროცესში ხელისუფლება დომინანტურ როლს ართმობს და ამბობს, რომ მისი თანამონაწილეობის გარეშე ეკონომიკა წინ ვერ წავა. რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა იქნება ბევრი ახალი ბიზნესების შექმნა და შემდეგ მათი პრივატიზაცია განხორციელება იმისათვის, რომ ამ ფულით, ამ შემოსავლით კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ. ახალმა პრემიერმა მთავრობის ტაქტიკა შეცვალა.
სახელმწიფო აქტივებით გამდიდრებული საპარტნიორო ფონდი უკვე მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელთან უნისონში აცხადებს, რომ მზადაა რკინიგზათა მთელი ენერგეტიკული სისტემა გაასხვისოს. თუმცა პრემიერის რანგში ფონდის დირექტორის პოზიცია ამ აქტივების საფონდო ბიჟაზე მხოლოდ ნომინალური წილით გატანას გულისხმობდა. ეს საპარტნიორო ფონდი ფლობს 100% აქციების რკინიგზის, გაზის კორპორაციის, ელექტროსისტემის და სხვა კომპანიების და ჯამში. ესა ჩვენ აფერ და გუტოვით თქო. ეგრე მოხდა და ჯამში ჩვენი ფუნქცია სწორედ ახალი პროექტების დაწყება და შემდეგ ისი უკვე გაყიდვა. მათი განსახელმწიფოებრიობა არ მოხდება იმ კლასიკური სქემით, როგორც აქამდე ხდებოდა და საპარტნიორო ფონდი ძალიან ხშირად ისევე დაფარულად მოახდენს სახელმწიფო აქტივების რეალიზაციას, როგორც აქამდე ხდებოდა და ჩვენ შეიძლება მხოლოდ პოსტფაქტუმ გავიგოთ, რომ ესა თუ ის წვლილი საწარმო გაიყიდა. სახელმწიფო გეგმის განხორციელების ვადებზე საპარტნიორო ფონდში ჯერ არაფერს ამბობენ. გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ გადახედულა, მაგრამ ამაზე მიდის მუშაობა, ნახოთ ჯერჯერობით ზუსტად ვერაფერს ვერ გეუბნებით, მაგრამ არ მახსოვს ვერ ავთქვი თარობის ხდობას. ცხვილი აქტივების განსახელმწიფოებრიობა მსოფლიო პრაქტიკის უმრავლეს შემთხვევაში წარმატებული აღმოჩნდა. დიდი პრივატიზაციის პოზიტივის ხელისუფლება სავარაუდოდ ამ მოტივით შეაფასებს. თუმცა რუსული ეკონომიკური ექსპანსიის ფონზე ადვილი შესაძლებელია საქართველოს ენერგეტიკაცა და სარკინიგზო მეურნეობაც რუსეთის ერთიანი ენერგოსისტემისა და სამხრეთ კავკასიური რკინიგზის ნაწილი გახდეს. რაკავშირი აქვს რუსულ არტილერიას ბაგრატის ტაძართან? სარკაშულმა ბაგრატის ტაძართან შეტრებილ ხალხს ისტორიის მისეული ინტერპრეტაცია შესთავაზა. რატომ არ გახსენებია პრეზიდენტს ოსმალების შემოსევა, რომელსაც უკავშირებენ ცნობილი ისტორიკოსები ძეგლის დანგრევას? ნახეთ სარკაშულისეული ისტორია და ისტორიის რეალობა ჩვენ სიუჟეტში. ეს ტაძარი დაანგრია რუსეთის არტილერიამ. საქართველოს ისტორიის თავისებური ინტერპრეტაცია პრეზიდენტმა ბაგრატის ტაძარზე ჯვრის აღმართვის ცერემონიაზე გაახმაურა. სხვა ტაძრებში თბად გადაგუღებს ჩვენი დაფარეს ჩვენი ფრესკები საღებავით, ხოლო ეს ტაძარი მათ დაანგრიეს არტილერიით. რუსეთსა და რუსულ არტილერიას არა, თუმცა ბაგრატის ტაძრის შემოსვლაში ვახუშტი ბატონიშვილი ოსმალებს ადანაშაულებს. თურქებს უკავშირდება და თურქების შემოსევას უკავშირდება არავითარი რუსული არტილერია და არც რუსულ თურქული ბრძოლები იქ არ ყოფილა და რუსულ არტილერიას ის არ დაუნგრებია. ტაძრის ისტორია მე-11 საუკუნეების მიჯნაზე, ბაგრატ მესამის მეფობის პერიოდში იწყება. ტაძრის მშენებლობა 1003 წელს დასრულდა. ოსმალებმა ტაძრის დანგრევა რამდენჯერმე სცადეს, თუმცა ბაგრატი მე-17 საუკუნის დასასრულამდე თითქმის უნებლად იდგა. ამის დანგრევა თანდათანობით ხდებოდა თურქების შემოსევების შედეგად. სწორედ ამას ადგილი ჰქონდა მე-16 საუკუნის დასაწყისში. საბოლოოდ ეს დანგრევა მოხდა მე-17 საუკუნის ბოლოს, 1692 წელს. ვახუშტი ბაგრატიონთან არის ეს ცნობა დასული, რომ ოსმალები შემოიჭენ და დაანგრიეს ბაგრატის ტაძარი. ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია 2009 წელს პრეზიდენტის ინიციატივით დაიწყო. 2010 წელს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტმა ბაგრატი საფრთხის ქვეშ მყოფი ძეგლების სიაში ჩარიცხა. ამის მიზეზად კი ტაძარზე დაწყებული სარეკონსტრუქციო სამუშაოები დასახელდა. შესაბამება თუ არა არარესტავრირებული ბაგრატის ტაძრის სახურავი მის ისტორიულ ფერს, სპეციალისტებისთვის მიუღებელია ბაციმწვანე შეფერილობის პილენძის გადახურვა. ამბობენ, რომ ტაძრის არქიტექტურისთვის ეს შეუხამებელია. ამ მოსაზრებას არეთანხმება ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე, ის სახურავს უნიკალურს უწოდებს. ჩვენ გვაქვს დრო ეხა საქართველოს აღმშენებლობის. ჩვენ ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ. ფანტაზიები მეათე, მე-11 და მე-12 საუკუნის ქართულ ხუროთმოძღვრულ თემაზე. ასე უწოდებენ ხელოვნებათმცოდნეები პრეზიდენტის ინიციატივით აღდგენილ ბაგრატის ტაძარს. გოგი ხოშტარია მიიჩნევს, რომ ძეგლის კომპოზიციური წყობა დარღვეულია. უმათეს ეს მონაცოდა მომრგვალებული არაწახნაგოვანი ფორმა ოსკს შემეორებს. არ ვიცი ჩვენ ეგრე იყო მაშინ, მე ეს არა გვაქვს ამის ის ყელისხვანერი, ანუ ყველა კომპონენტები ცოტა მექანიკურად ვერთებიან. მე რო ავიღო ამის ცხვირი, ამის თვალი, ამის შუბლი, ამის ფეხი და ერთმანეთზე მივადო, ცოცხალი ორგანიზმი ვერ მივიღებო. საპატრიარქოს არქიტექტორ რესტავრატორი თამარ ნემსაძე ტაძრის რესტავრაციას საერთო ჯამში დადებითად აფასებს. თუმცა მისთვის მიუღებელი ტაძრის სპინენძის სახურავის ფერია. ეს აღარც დაეჟანგება, აღარც ფერ შეეცვლის, აღარც ლაქები არ გაუჩნდება. ეს რო იყო ცოტა ჭრილი, ცოტა მაშინ უფრო სხვა სახე იქნებოდა და ეხლა არის თვითონ ფერი ძალიან შეუფერებელი და არაფერი აღარ ეშველება. მეუფე კალისტრატე, რომლის კურთხევით პრეზიდენტმა ბაგრატის ტაძრის ჯვრის აღმართვის ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა, ამბობს, რომ ტაძრის სახურავის ფერი ისტორიულს შეესაბამება. ეს არის უნიკალური სახურავი. ეს არის სპილენძი, ხოლმე დაძველებული, ძალიან ძვირადღირებული. რაც იყო ფერი ადრე, იქ და იგივე დარჩა.
ეს ის გამოკლებია. თვალში საცემი არის, მაგრამ იქ ისეთი განგარიშებები არის, რომ რამე თუ შიდა გადახურულობა არის სპილენძის, იგი დაჯდება სპილენძის ფერში და დროს ნოუსრებს. სპეციალისტების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ძეგლი UNESCO-ს სიიდანა მოიღონ, რადგან მათი აზრით ტაძარი გარკვეულ კრიტერიუმებს ვეღარ აკმაყოფილებს. ეთერშია ახალი ცხრაზე. ამბროლაურის რაიონის სოფელ ურავში გარემოს ქიმიური და ტოქსიკური ნარჩენებითაა დაბინძურებული. ურავის და ცანის დანგრეული ქარხნების ტერიტორიაზე 100,000 ტონამდე სამთო ქიმიური ნარჩენია მიტოვებული, რის გამოც მოსახლეობა მუდმივად საფრთხეშია. მომწავლელი ნივთიერებების განსაკუთრებულ ზრდავლენას მოხუცები და ბავშვები განიცდიან. ამბროლაურის რაიონის სოფელ ურავში მოსახლეობის ჯანმრთელობა მუდმივად საფრთხეშია. სოფელში და მის მიმდებარე ტერიტორიებზე გარემო ჯანმრთელობისთვის საშიში ქიმიური და ტოქსიკური ნარჩენებითაა დაბინძურებული. ეს კი ადგილობრივებს საფრთხეს უქმნის. მომწამლელი ნივთიერებები განსაკუთრებით მოხუცებზე და ბავშვებზე ახდენს ზეგავლენას. დარიშხანი ითვლება მუტაგენად. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც მოქმედებს გენეტიკურ სისტემაზე და მოქმედებს ყველა სისტემაზე. ჩვენი კვლევებით ეს დავადასტურეთ, რომ ეს გარემო ზემოქმედებას ახდენს ადამიანთა ჯანმრთელობაზე. სოფლის მეურნეობის პროდუქტებში დარიშხანის შემცველობა ძალიან მაღალია. ხშირია პირუტყვის სიკვდილის შემთხვევებიც. და მავნეს სამკრუებია და გახდა მავნე საქონლისთვის ადამიანებისთვის მამნე და მამწამლელი. გავიწყდა საქონელი. სადაც მე გამიწყდას ერთ მამიკვდ ერთი ძროხა და ერთი ხარი. ურავში არსებულმა სამთო ქიმიურმა ქარხანამ წარმოება 1991 წელს შეწყვიტა. ქარხანა, ყველა დამხმარე ნაგებობა და ინფრასტრუქტურა ამჟამად დანგრეულია. საწარმოო ნარჩენების სამარხი, რომელიც შენობიდან 14 კილომეტრშია, არ არის დაკონსერვებული. ურავის და ცანის ქარხნის ტერიტორიაზე 100,000 ტონამდე რაოდენობის სამთო ქიმიური ნარჩენია მიტოვებული. აქ იყო ქიმიური ელემენტების საწყობი და ასევე იყო მათთვის ტექნიკური აღჭურვილობის საწყობები იყო. ეს არის ყოფილი ავტოფარეხის ტერიტორიაზე და ეს როცა ჩვენს მიერ იქნა იქ შემოწმებული, განსაკუთრებულად მაღალი ფონი 5-6 მეტრის რადიუსში იყო. ნიდერლანდების სამეფოს დახმარებით პროექტი დარიშხანის შემცველი სამთო ნარჩენები საქართველოში ხორციელდება. პროექტის საბოლოო მიზანი ყველაზე მნიშვნელოვანი საფრთხეების ლიკვიდაციაა და მისი ბიუჯეტი 750,000 ევრო შეადგენს. მეცხრე არხი რამდენჯერმე შეეცადა გარემოს დაცვის სამინისტროდან კომენტარის მოპოვებას. აჩიძემ კი სამინისტროდან დოკუმენტების გამოთხოვა გვირჩია. ორი დახმარებაზე პოლიტიკური ნიშნით თელავში სოფელ კურდღალაურში ამბობენ, რომ ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა სტიქიი დაზარალებულ ოჯახებს დახმარებაზე უარი ქართული ოცნების წარმომადგენლებთან შეხვედრის გამოუთხრა. სოფლის ბრალდებებს თელავის მუნიციპალიტეტში უარყოფენ. ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ სტიქიი დაზარალებული მოსახლეობა ორ ნაწილად დაყო, ხელისუფლების მომხრეებად და ოპოზიციის მხარდამჭერებად. რა რეალობაა სოფლებში წინასაარჩევნოდ? ნახეთ სიუჟეტი კახეთიდან. სოფელ კურდღელაურში იხსენებენ, რომ რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების წარმომადგენლების ვიზიტის შემდეგ მათთან სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ბეჟან გოგიტელაშვილი მივიდა და დახმარებაზე კატეგორიული უარი უთხრა. მიზეზად კი მათი კოალიციასთან ურთიერთობა დასახელდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები იყვნენ, თვითოლი ოჯახი გააშუქეს, დაზარალებულებია ყველაფერი აღწერეს და ეს ყველაფერი რომ მივიდა ჩვენი საბჭოს თავმჯდომარის ყურამდე, საყვედური გამოგვიცხადა, რომ რაღამ ეს ყველაფერი გააშუქეთ და ეს შეხვედრები და ეს ყველაფერი ეს აღწერეთ, რომ არანაირი დახმარებას აღარ მიიღებთ. ცისმარი ბებოშვილი ერთ-ერთი ათასობით დაზარალებულ შორის, რომელსაც სტიქიამ სახლის მინაშენი მთლიანად დაუნგრია. თუმცა ბებოშვილების შენობაზე დაწყებული აღდგენის სამუშაოები მოულოდნელად შეჩერდა. მოიტანეს მასალა, დააყენეს მუშა, კორონები უნდა გეეკეთებინათ და არ გავიდა 1-2 საათი და მოვიდა ისევ პრარაბი და თქვა, რომ მასალა უნდა გავიტანოთ, არა ხერხდება ამ სახლის დაკეთებაო. ცდელობის მიუხედავად მეცხრე არხმა სოფელ კურდღელაურის რწმუნებულს ვერ მიაკვლია. თელავის გამგებელს კი მოსახლეობის ბრალდებების არ სჯერა. იმას, რომ ბევრი ოჯახი საკომპენსაციო სიაში პოლიტიკური ნიშნით არის გამოტოვებული, ქართულ ოცნებაში წადასტურებენ. კოალიციაში განმარტავენ, რომ ამ საკითხზე მათი იურისტები მუშაობენ. ყველა ოჯახში, სადაც დაზიანებაა სახურავისა, მივდივართ, ვაკეთებთ. ისეთი რამ, რომ ქართული ოცნების წევრი მივიდა და იმის გამო, რომ სახურავი არ შეკეთე, კარგი აბსურდი. მოსახლეობა ხელისუფლებამ დაყო ორ ნაწილად პოლიტიკური ნიშნით, ფაქტიურად თავის მომხრეებად და ოპოზიციის მომხრეებად და სწორედ ზარალის ანაზღაურებაც ასეთ რეჟიმით მიმდინარეობს.
თელავში სტიქიის შედეგად დაზარალებული ათობით ოჯახი დღეს დახმარების მოლოდინშია. Დედოფლის წყაროს საზღვრისპირა სოფლებში სიმწიფის გამოყურძნის მოსავალი ფუჭდება. ხელისუფლება ჯერთვალის დაწყებას თვის ბოლოდან დერმავს. როგორც სამთა წყარო, საბათლოს და ფიროსმანის მოსახლეობა აცხადებს ყურძნის შაქრიანობა მაღალია, თუმცა მათთვის შერჯერობით უცნობია, როდის დაიწყება რთველი და რა ეღირება 1 კილოგრამი ყურძენი წელს. ამაში ეს ხმება. ა ერთ კვირას აგიც ეგეთი გახდება ეს. ერთ კვირა არ უნდა ხუთი დღე. ისე ყოველ დღე, რითი დღე მიდის. შეხე გული როგორ არ მოიგდება მას, რუკის აპარატის წამლე, 6 წელი შევწამლე. გურამ საინიძე ერთ-ერთი მათგანია, ვისაც მოსავალი სიმწიფის გამო უფუჭდება. ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ რთველი დაუყოვნებლივ არ დაიწყება, ყურძენი ვაზზე დაჭკნება. მისი შაქრის შემცველობაც დაიწევს და ფასი გაწეულ დანახარჯსაც ვერ აანაზღაურებს. ამ ვენახის შეწამლაზე კონსტანტა ბანკიდან გამოტანილი მაქვს 1500 ლარი. 1500 ლარი. მე რომ ამას ახლა გასულ წელში 45-ად რო ჩავაბარო, მე არაფერი არ მჩება. პროსტოდ ვენახი ვაცოცხლე და ისა. ადგილობრივები მოსავლის განადგურებას სოფელში სარწყავი წყლის არარსებობას უკავშირებენ და ამბობენ, რომ ორთვიანი გვალვის გამო დამწიფებული მოსავლის უმეტესობა ვაზთან ერთად ხმება. წყალი აი წყლის შუაში მიხვებითა, ვენახებს ხვთ. თავის დინების მოდის წყალი. დენიანდო არაფერი არა. მარტო რემონტი და წყალი მოაქვს თავში. ეს შეიძლება ამენახსა ხახსას. ხუშ ამოვიჩქონთ. ხახმა კეჭები გამოჭარა, წამალი იყიდა, თელიამბავი და აში. ახალგლეხებს არეთანხმება რეგიონის გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი, რომლის თქმით ყურძნის შაქრის შემცველობა დაბალია. ამის გამო რთველი თვის ბოლოს დაიწყება რეგიონის მასშტაბით ყურძენს კი 40-მდე ქარხანა ჩაიბარებს. ეს ჩატარდა სინჯები და სადაც ყველაზე ადრე შემოდის ყურძენი დედოფლის წყაროს რაიონის რამოდენიმე სოფელში. შეჯერობით აქვს შაქრიანობა 13 გრადუსი, ეს როგორც ნებათ კონდიცია, მაგრამ რამოდენიმე დღე ჩვენ ვარაუდით, რომ სადღაც ის ბოლოსკენ უკვე კონდიცია კონდიცირებული გახდება ყურძენი და შეუძლებელია ჩავატარდეს ყურძენს. ალაზნის პირა სოფლებში საფერავი და რქაწითელი ერთდროულად მწიფს. ჯერჯერობით უცნობია, რა ეღირება 1 კილოგრამი ყურძენი. თუ რთველი დროულად არ დაიწყება, გლეხები გაწეულ დანახარჯსაც ვერ აინაზღაურებენ. აბა რომელს აქვს წონა? ამას წონა არ აქვს. საქართველოში კიდევ ერთი სოფელი დაიცალა ზარდიანტკარში. ახლა სულ 5 ოჯახი ცხოვრობს. სოფლიდან წასული ოჯახების უმეტესობა გორში საბავშვო ბაღის შენობაშია ჩასახლებული და მშობლიურ მიწაზე დაბრუნება დაუსაძლისი საცხოვრებელი პირობების გამო არ სურთ. ხელისუფლების წარმომადგენლები ირწმუნებიან, რომ ზარდიანტკარში ყველა პირობა მალე გადაიჭრება, თუმცა სოფელში ჯერ მხოლოდ ელექტროენერგიის შეყვანა მოხერხდა. სასმელი წყლის ერთადერთი ონკანიტი სოფლიდან 9 კილომეტრშია. გაბელიშვილების ოჯახი ზარდიანტკარში მას შემდეგ დაბრუნდა, რაც ხელისუფლება მოსახლეობას მიტოვებული სახლების რესტავრაციასა და სოფლის სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემის მოგვარებას დაფიქდა. წყალზე გავთხით რა ვიქა სადღაცას მომოპლანეს. უნდა გავაკეთოთ წყალი რა, ჭას გავთხით, დიდი ჭამ გავთხარო სხვადასხვა. ვერცი 400 კომს მაინცაც მოხ 300 კომს. ზარდიანტკარში გაბელაშვილების გარდა კიდევ 4 ოჯახი დაბრუნდა და სოფელში ორი საგუშაგოც გაჩნდა. მანამდე ზარდიანტკარი ბუფერულ ზონად ითვლებოდა. ხელისუფლება სოფელში მოსახლეობის მასობრივ დაბრუნებაზე ალაპარაკდა. ის აი შემოდიან, მიდიან რა. ეხლა რომ მოვიდეს, ეხლა დაწული სახლი არის, რა უნდა გააკეთოს? საჭმელი არაფერი არ არის. აი ასე ვწვალობთ. ხელთაბალახსაგულეჯო, წყალი არა გვაქვს. ეს საქონელმა წყალი დალიოს. ერთი კერანი მე კარებ იქ ზემოთ ხცხორო. ერთი 500 მეტრიდან ამაკ ჩამოყვანილი იმას ავსვავთ. აი ორი პრობლემა რო აქ რო ვიღაცა რო შემოვიდეს ხალხი, რა უნდა ჭამონ, გასა ჭამახო უნდა. ზარდიანტკარელების უმეტესობა დღემდე გორის საბავშვო ბაღებში ცხოვრობს, რადგან საცხოვრებელი პირობების არარსებობის გამო სოფელში დაბრუნება არ სურთ. თუ პირობები არ იქნება, მეწასულს არ ვაპირებ და სხვისი არ ვიცი. ექსიშვილი ჩეხვიდა, რა უნდა ჭამი, არ არის იმედი არა მაქვს ჩემი ქმრის მეტისა და ისიც ახან მუშაობს, ხან მუშარდადის, ხან სახლშიზის. დღეს ზარდიანტკარს ელექტროენერგია მიეწოდება, თუმცა სასმელი წყლის ერთადერთი ონკანი დასახლებული ადგილიდან 9 კილომეტრში მდებარეობს. გორში მცხოვრები ზარდიანტკარელები ამბობენ, რომ თუ სასმელი წყლის პრობლემა არ გადაიჭრება, სოფელში არ დაბრუნებიან. მედია დაპირისპირებაში და ქართლში ტელეკომპანია თრიალეთის გენერალური დირექტორი უკვე მესამედ ადგილობრივ ტელეკომპანია დიას უკანონო მაუწყებლობაში ადანაშაულებს. თრიალეთში მიიჩნევა, რომ დიას ხელისუფლების მაღალჩინოსნები მფარველობენ. კონტრარგუმენტი აქვს ტელეკომპანია დიას ხელმძღვანელს გიორგი ტალატოზიშვილი ამბრალდებას დისკრედიტაციის მცდელობა დაფასებს.
Telekompanija Trialetis generalurma direktorma Telekompanija Dia ukanono mauzqoblobashi ukve mesamet daadanashaula. Trialetchi miichnevan, rom Dias khelisuflebis magalchinosnebi mparvalobet, is gamoc komunikatsiebis eronuli komisia dargoebze tvalskhuchavs. Khashuris televizia, romelis mauzqebloba khashurshi 10 vatis simzlavrit, rogorts aqt litsenzia, gasuli tslis shemodgomit iqidan vinme Guram Gogolatsian, romelis moiazreba Vano Merabishvilitan და რადო ვარძელაშვილთან დაახლოებულ პიროვნებად. ეს იყო ულიცენზიო მაუწყებლობა. Trialetchi ასევე ამბობენ, რომ ლიცენზიის მიხედვით ტელეკომპანია დიას მაუწყებლობა მხოლოდ 10 მეგავატიანი გადამცემით მეტრულ მე-11 არხზე შეუძლია. თუმცა ტელეანძის შენობაში 500 მეგავატიანი გადამცემი უკანონოდ განათავსა და მე-11 სიხშირის გარდა მეტრულ მე-10 არხზეც მაუწყებლობს. მარეგულირებელი კომისიის საიტზე არ დევს ინფორმაცია კონკურსის გამოცხადების ან დიაზე აღნიშნული სიხშირის გადაცემის შესახებ. უფრო მეტიც 29 ივნისის გადაწყვეტილება ადასტურებს იმას, რომ ტელეკომპანია დიას აღნიშნული სიხშირე არ აქვს გადაცემული. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვთვლით, რომ დია მაუწყებლობს უკვე დაახლოებით 3 თვეა ულიცენზიოდ. Telekompanija Dias ხელმძღვანელი გიორგი კალატოზიშვილი Trialetis ბრალდებებზე მეცხრიახთან კომენტარს არ აკეთებს. მედია ჯესთან კი ბრალდება დიას დისკრედიტაციის მცდელობად შეაფასა. Trialetchi აცხადებენ, რომ დიას დარღვევების შესახებ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას არაერთხელ აცნობეს, თუმცა მათი მხრიდან რეაგირება არ ყოფილა. დამაწყრილი სოფელი საცხოვრებლად საშიში გარემოდა დახმარების გარეშე დარჩენილი დაზარალებულები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ თხინალში საცხოვრებელი სახლების და საკარმიდამო ნაკვეთების 80% დამაწყრილია. დეოლოგების დასმით სოფელში 45 ოჯახის სახლი საცხოვრებლად საშიშია, აქედან 15 პირველ კატეგორიას განეკუთვნება. ოზურგეთის რაიონის სოფელ თხინვალის 45 ოჯახი მაწყერსაშის ზონაში ცხოვრობს. მათ ხელთ არსებული გეოლოგების დასკვნით სახლები საცხოვრებლად საშიშია, დამეწყრილია სახნავსათესი მიწებიც. ავარდა ეზო უკან ამ მხარე მთლიანად. ეხლა ნამდვილად მეშინი ამ ოჯახში ცხოვრება და ამდენხანს კი მქონდა იმედი, რომ ვიცხოვრებდი ამ ოჯახში. რამოდენიმე ჯერ დავწერე განცხადება მიმართე მთავრობას, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი პასუხი არ მომეღია. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მეცხრე არს კითხვების წერილობით გაგზავნა მოთხოვეს, თუმცა გაგზავნილი კითხვები უპასუხოდ დატოვეს. ყველა გვემუქრება ბავშვაში შროება. რა ცოდვა მადლი მათკი შეიძლება იყოს თუ არ შეხვედავენ, ანუ ცოდვა მადლი. კი ახლა ზოგი წახვალ, წამოხვალ აქ საშუალება და ბევრს რომ არ აქ საშუალება იმას აწევდეს. და ვთხოვთ ყველა თავრობის წარმომადგენლებს, რომ რაცა ყურადღებაში შეიტანონ ჩვენი გაჭირვება. მეწყერის ჩამოწოლი საფრთხის წინაშია აჭარაში მდებარე სოფელი ზემოხევით. აქ მეწყერსაშის ზონაში 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. მიწის კილომეტრნახევრიანი ნაპრალები ყოველდღურად ფართოვდება. საფრთხეს ქმნის სოფლის მოსაზღვრემთიდან ჩამოშლილი მიწაც. მოსახლეობა შიშობს, რომ იმ შემთხვევაში თუ მიწის ჩამოშლა არ შეჩერდება, სოფელი მთლიანად დაიფარება. მდგომარეობა ძალიან ცუდია. აგერ ფაქტია სახეზე. ახალ-ახალი ნაპრალები ჩდება. მოდის ყოველდღურად, ყოველდღურად მატულობს. თავრობის დონეზე იყო გეოლოგები იყვნენ, მე ვიდენ წევიდე მეტი არის აღარ მოგითხოვს ჩვენი თავი. სოფელ ზემოხევის მოსახლეობა ამბობს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ნევრის ქარცევაძე მოსახლეობას ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრის საშუალებას არაძლევს. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა მასთან დაკავშირებას, თუმცა თანამდებობის პირს ტელეფონი გამართული ჰქონდა. ტელეფონს არც გამგეობის წარმომადგენლები პასუხობდნენ. წყალმცენარეები თბილისის ზღვაზე დედაქალაქის მოსახლეობა ბოლო დროს წყალსაცავში მცენარეები სერიოზულ მატებას უჩივის. როგორც დამსვენებლები ამბობენ, წყალმცენარეები მათ ცურვის დროს საფრთხეს უქმნის. სპეციალისტების განმარტებით წყალმცენარეების ასეთი სიმრავლე წყალში ფეკალური მასების წლობით ჩადინებამ გამოიწვია. არსებობს თუ არა წყალსაცავის დაჭაობების საფრთხე და როგორ შეიძლება მოგვარდეს წყალმცენარეების პრობლემა, ამის გარკვევა სოფო ზედელაშვილი შეეცადა. ნამეტანი ბალახები გამრავლდა წყალში. შეუძლებელია წყალში შესვლა საერთოდ, ვინც სურვა იწის მაგისტვის საშიშია და ბავშვებისთვის მიტუმეტეს. ამის მიუხედავად მაინც დაგიხარ ხო სისტემა? ახლა სხვა გამოსავალი არა. ფეკალური მასების ჩადინების პრობლემა თბილისის ზღვაში, რომელსაც დედაქალაქის მოსახლეობის ნაწილი სასმელად მოიხმარს, დაახლოებით ერთი წლის წინ მოგვარდა. თუმცა ბოლო პერიოდში საერთო ანტისანიტარიასთან ერთად წყალმცენარეების პრობლემა გაჩნდა. პლიაჟზე სამაშველო სამსახურო ასურთავს წყალმცენარეებს. სადაც ხალხი ბანაობს, სადაც დამსვენებელი მოდის, იქ არ არის ბალახები. ფაქტიურად ეს უკვე ჭაობია. ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცემ თბილისის ზღვის ლაბორატორიული ანალიზი რამდენიმე თვის წინ ჩაატარა და დარწმუნდა, რომ ბანაობა ჯანმრთელობისთვის კრიტიკულად საშიში აღარ არის. ამის მიუხედავად ის წყალსაცავში ბანაობას არავის ურჩევს.
რომ მოდიხარ კოჭარდე არის სულ ეს წყალმცენარეები, ან როგორ ბავშვებს როგორ უშვებენ, ან თვითონ როგორ ბანაობენ. თუ ჩვენ ჩამოყვავს სპეციალისტები, რომელიც გვიშენებენ ხიდებს და მეტალოპლასმასის კონსტრუქციებს, მეცნიერები არ შეიძლება ჩვენ საკუთარ ჯერ საკუთარს მეცნიერებს ვკითხოთ, მე გამოცდილება ხო არის საზღვარგარეთ. საერთოდ ფეკალური მასები რო ჩადის იმაში, მაგას ყოველთვის შეაქვს ხოლმე მასში წყალსატევში ფოსფორითა და აზოტით გამდედრებული წყლები. ეს კიდე იწვევს სწორედ იმ წყალმცენარეების გავრცელების საშუალებას. არასამთავრობო სექტორის აზრს იზიარებენ სპეციალისტები, რომელთა განმარტებით წყალმცენარეების სავსე წყალში ბანაობა ჯანმრთელობისთვის საშიშია. წყალსატევში სადაც გავრცელებულია წყალმცენარეები, აი ბანაობა დაუშვებელია. იმიტომ რომ ეს წყალმცენარეები ყოველთვის გამოყოფენ რაღაც ტოქსიკურ ნივთიერებებს. 200-300 გრამი წყალი საერთოდ როა ჩაყვინთოს ადამიანმა, მაინც ხდება ადამიანის ორგანიზმში. ეგ უკვე საკმარისია იმისთვის, რომ გამოიწვიოს აი კუშნაცლავის ანთებითი პროცესები, გამოიწვიოს კიდევ სხვა დაავადებები. თბილისის ზღვის ზედაპირის ფართობი 12 კვადრატულ მეტრს აღწევს. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ამ ზომის წყალსაცავის წყალმცენარეებისგან გაწმენდა სერიოზული დაფინანსება სჭირდება. ინციდენტი გურიაში მასალა ჩვენ ამ წუთებში მივიღეთ. დაახლოებით 1 საათის წინ ლანჩხუთში პრეზიდენტის ვიზიტის გამო წესრიგის დასაცავად ქუთაისიდან საგანგებოდ ჩაყვანილი პოლიციელების მიკროავტობუსი სოფელ შუხუთში აზერბაიჯანელი მოქალაქეების ავტომანქანა შეეჯახა, არიან დაშავებულები. შემთხვევის ადგილზე მეცხრე არხის გურიის ბიუროების რეპორტერები მუშაობენ. თავნა გიორგაძე გვერდობა ახლა პირდაპირ ეთერში, ისე შევიტყობთ, როგორია დაშავებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა კომენტარს აკეთებენ სამართალდამცველები თავნა საღამოშიტების. ავარია შუხუთის საგზაო მონაკვეთზე დაახლოებით 20:00 და 25 წუთზე მოხდა. ქუთაისისკენ მოძრავი პოლიციელებით სავსე მიკროავტობუსი აზერბაიჯანიდან მომავალ მსუბუქ ავტომობილს შეეჯახა, რომლის შედეგად დაზიანდა მიკროავტობუსი და მსუბუქი ავტომობილიც. არიან დაზარალებულები, რომლებიც ამ დროისთვის ლანჩხუთის ავადმყოფში მოათავსეს. განსაკუთრებით მძიმეა მცირეწლოვანი აზერბაიჯანელი ბავშვის მდგომარეობა, რომელიც ამ დროისთვის ქუთაისის რეფერალურ ავადმყოფში გადაჰყავს, ხოლო პოლიციელებს და აზერბაიჯანელი ბავშვის მშობლებს მსუბუქი დაზიანება ზიანებები აღენიშნებათ. ზოგადი ტრავმებია ძირითადად. ბატონის დაფორმული ტრავმა და ჟილობები ზოგადი. ლომდი არ გამოჩნდება არც ერთი ჯერჯერ. და ეს ყველა პაციენტს უტარდება გამოკვლევა. გამოკვლევის პაციენტი. საპატრულო და სამშველო პოლიციის თანამშრომლები ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებენ, ამიტომ ჩვენთვის უცნობია თუ კონკრეტულად როდის და რა მუხლით მიეცემა საქმე ძიებაში. დიდი მადლობა. ლანჩხუთიდან პირდაპირ ეთერში თეონა გიორგაძე საუბრობდა. ეთერში ახალი ცხაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბოლო 24 საათში სირიაში 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. საბრძოლო მოქმედებები მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა დიდ ქალაქში მიმდინარეობს. დამასკოში ბრძოლა დღეს სამთავრობო ჯარების გამარჯვებით დასრულდა. ქვეყნის ჩრდილოეთში კი მეამბოხეებმა დაკავებული პოზიციები დაიმყარეს. სამთავრობო ძალების სამიზნე ქალაქი ჰამა და გარშემო სოფლები გახდა. საჰაერო დაბომბვას 10-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. დაჭრილებს შორის არიან მოზარდები. ჩრდილოეთის ფრონტზე სირიის ოპოზიციამ დღეს მორიგ წარმატებას მიაღწია. თურქეთის საზღვართან ახლოს მეამბოხეებმა სამთავრობო ჯარების კოლონა გაანადგურეს. მეამბოხეების ხელში გადავიდა მძიმე ტექნიკა. სანამ მეამბოხეები ქვეყნის ჩრდილოეთით გამარჯვებას ზეიმობენ, ბაშარ ასადის არმიამ დამასკოს გარეუბნები აიღო. სამთავრობო ძალებმა დიდი ოდენობით იარაღი და სამედიცინო აღჭურვილობა აღმოაჩინეს, რომელიც მეამბოხეებს ეკუთვნოდა. სირიაში ძალადობის მასშტაბების გაზრდას გმობს გაერო. დამკვირვებელთა მისიის ხელმძღვანელმა დღეს დაპირისპირებულ მხარეებს დიალოგისაკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გაერო სირიაში რჩება, ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მხარეებს დიალოგისკენ. ძალადობა უნდა შეჩერდეს, მომხდარის გამო ჩვენ იმედგაცრუებულები ვართ. სირიის კონფლიქტს განიხილავდნენ დღეს სანკარაში. თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გაეროს უშიშროების საბჭოში ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ისაუბრეს. სირიაში გაეროს საგანგებო დესპანის ბატონი ბრაჰიმის დანიშნვა ძალიან მნიშვნელოვანია. მან კრიტიკულ სიტუაციებში წარმატებებს მიაღწია, მაგრამ ამავდროულად საჭიროა რუსეთთან და ჩინეთთან გაეროს უშიშროების საბჭოში კონსენსუსი მივაღწიოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმატების მიღწევა ადვილი არ იქნება.
ასადის შესაძლოა ჩვენ ახალ გეგმაზე უნდა ვიმუშაოთ. ტრანსფორმაციის შემდეგ საჭიროა სიტუაციის კონტროლი. რეჟიმის შეცვლის შემდეგ კი ჩვენ ქაოსი არ გვინდა. ბაშარ ასადი დღეს უახლოესი გარემოსვის წევრმა მიატოვა. ვიცე-პრეზიდენტი ფარუკ ალ-შარა იორდანიაში გაიქცა. ინტერპოლის საიტზე ჯულიან ასანჟის ფოტო პირველ გვერდზე გამოჩნდა. ეკვადორის მერ პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების მიუხედავად ინტერპოლმა ვიტილირსის დამფუძნებლის მონაცემები ძებნელთა წითელი ცირკულარიდან არ ამოიღო. ლონდონში ეკვადორის საელჩო კვლავ პოლიციითაა გარშემორტყმული ჯულიან ასანჟ შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებენ. ეთიოპია მეორე ქვეყანაა იაპონიის შემდეგ, სადაც ბოინგ 787 შეიძინეს. აფრიკის უდიდესმა ავიაკომპანია ეთიოპიის ავიახაზებმა უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი ლაინერი $1 მილიარდ შეიძინა. ბოინგ 787-მა სახელად დრიმლაინერი პირველი დაშვება ეთიოპიის ბოულის საერთაშორისო აეროპორტში განახორციელა. ახალი ლაინერი წინამორბედებთან შედარებით უფრო კომფორტული და ეკონომიურია. ლაინერის ბორტი 209 მგზავრს იტევს. პირველი ფრენა ლაინერმა დასულ წელს შეასრულა ბოსტონიდან ტოკიოს მიმართულებით. ეთიოპიის ავიახაზების მიერ ბოინგ 787-ის ყიდვა ისტორიული ფაქტია. თანამედროვე ლაინერი ეკონომიურია, რაც კომპანიას საწვავზე ხარჯს შეუმცირებს. მიმაჩნია, რომ ლაინერში ჩადებული ინვესტიცია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მომგებიანია. ხაზრის ჩასაგრობად ვაშინგტონის შტატში უკვე სამხედრო ავიაციაც ჩაერთო ქალაქ ელუმთან. ახლოს მეხუთე დღეა ტყეიწვის, დანადგურებულია 10 ჰექტარი ტყის ფართობი. ცეცხლის ჩაგრობას მეხანძრეებთან ერთად ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები ცდილობენ. და გამოშვების ბოლოს ნადირობის სეზონი 2012 გახსნილია. დეტალები ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. შალვა წინწკალაძე ნადირობამ ბავშვობიდან გაიტაცა. ახლა ექიმია, თუმცა სამუშაო დღეების შემდეგ ნადირობისთვის ყოველთვის იცლის. მან სანადირო სეზონისთვის მზადება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. მომზადებული ვარ, რა თქმა უნდა, და ველოდებოდი ისე, როგორც ყველა ნორმალური მონადირე. გულისფანცხალით, დიდი ხნის წინ დაწყებული გადასინჯვით თოფის, ტყვიების, აღჭურვილობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დემურ ტეფნაძეც მონადირია. მონადირის მაღაზიაში ტყვიები უკვე შეიძინა და სანადირო თხვალწავა. ამბობს, რომ ტრაბახი არ უყვარს, თუმცა წლების წინანდელ ისტორიას სიამოვნებით იხსენებს და ამით ამაყობს. ყველაზე დიდი აიყო დათვის მოკლა ხელდახელ ხანჯლით 84 წელში. პირდაპირ შეხვდა ტყეში და თოფი წამართვა და მოკალი ხანჯლით მერე. სანადირო სეზონის გახსნასთან ერთად სამონადირეო მაღაზიებში კლიენტების რაოდენობა მიმატა. იმარაგებენ მარაგს, ანუ ტყვია, წამალი, ზოგი ყიდულობს ეგრეთ წოდებული ფაბრიჩენ ტყვიებს, ანუ გამზადებული. ზოგი თვითონ ტენის უფრო ასე თქვა გამოსილი მონადირეები. დანარჩენი კიდე თოფების ძირითადად და ტასასმელი თავისთავად ყველანაირად. მიუხედავად იმისა, რომ კანონი ნადირობის შესახებ მოსანადირებელი ფრინველისა და ცხოველის რაოდენობას ზღუდავს, ცხოველთა დაცვის და გადარჩენის საზოგადოებაში განმარტავენ, რომ კანონს არავინ იცავს და ამაზე არ სახელმწიფო სტრუქტურები რეაგირებს. დღეს საქართველოში ნადირობა რაღაცა პრესტიჟულად ითვლება, ყველა თოფს გადაიკიდებს და მიდიან უბრალოდ სპორტული ჟინის მოსაკლავად. არის კანონები, რა თქმა უნდა, კანონი ნადირობის შესახებ და ასე შემდეგ, ჩამოთვლილია სახეობები და ასე, მაგრამ დარწმუნებული იყავით, რომ ამას არავინ არ იცავს, არავინ არ აკონტროლებს აბსოლუტურად. ეს არის უკონტროლო სიტუაცია, ვირას კლავს, რა რაოდენობის სულს კლავს, ეს არავის წარმოდგენილია. საქართველოში ნადირობის სეზონი 2013 წლის 1 მარტს მთავრდება. ასე იყო გასული დღე და ის მთავარი თემები, რაც მე და ჩემმა გოლებმა დღეს თქვენთვის მოვამზადეთ. მიამეთ გემშვიდობებით, ფიდობიან ხამოს და სასიამოვნო კვირა დღესდღეს. მადლობა, რომ გიყურებთ ახალს.